მშვიდობის სამეროსა შელიავარ და ვიწყებთ გადაცემა უცნობ გმირებს. ჩვენი ქვეყანა ყოველთვის იდგა და დგას ისეთი ადამიანების ცხოვრებისეულ მაგალითებზე, რომლებიც იქცნენ იდეალებისთვის თავგანწირვის, სამშობლოს სიყვარულისა და ერთგულების სიმბოლოდ. საბედნიეროდ ასეთი ადამიანების სია საკმაოდ ვრცელია, ამ გადაცემის მთავარი მისიაც სწორედ ჩვენი დროის გმირების უკეთ გაცნობა და მათ მაგალითზე მთავარი ღირებულებებისა და ხედვების გარშემო გაერთიანება. დღეს უნდა გაგაცნოთ ივერი ბუაძე, რომელმაც საკმაოდ ახალგაზრდამ შეძლო საკუთარი ცხოვრებით მართლაც სიმბოლოდ ქცეულიყო ყველა იმ მთავარი პრინციპების, რაზეც თაობები იზრდებიან. მას ქეთი ფარცხალაძე შეხვდა და ახლა ის სტუდიაში შემოგვერთდება. საღამშვიდობისა, ქეთი. სალამი. მოგყვევი ივერი ბუაძეზე. ივერი გახლავთ 27 წლის, როგორც აღნიშნე რუსაა ძალიან ახალგაზრდა, 24 წლის იყო, როდესაც წავიდა ავღანეთში სამშვიდობო მისიაში და პატრულირებისას მასთან ძალიან ახლოს თავი აიფეთქა თვითმკვლელმა ტერორისტმა. იქ ივერის ტაქტიკურმა მოქმედებებმა ძალიან ბევრი ადამიანი სიცოცხლე იხსნა, თუმცა თავად დაშავდა იმდენად მძიმედ, რომ გადარჩენაზე ვერ საუბრობდნენ, სიცოცხლის ნიშნები არ ჰქონდა და დღემდე მისი შემთხვევა ჯანდაცვის სისტემაში იწვევს გაოცებას, როგორ არის ისე, როგორც არის და როგორ არის საერთოდ ცოცხალი. 60-ზე მეტი ოპერაცია ჩაუტარდა. ივერს აი ხლა ბოლოს უკვე ებრძვის ეპილეფსიას და დარწმუნებულია, რომ ამასაც დამარცხებს, არის ძალიან მებრძოლი და ივერი აპირებს, რომ ძალიან აქტიურად იცხოვროს, აქტიური იყოს, როგორც სამხედრო პირი, ის გახლავთ ტაქტიკური მომზადების ინსტრუქტორი, ბოლ პერიოდში აქვს სიახლე, დაოჯახდა და მოკლედ ცდილობს, რომ თავისი ცხოვრებით, თავისი მაგალითით ძალიან ბევრს დაეხმაროს, მისცეს მოტივაცია არამხოლოდ სამხედროებს. მადლობა ქეთი, გავიცნოთ კაპიტანი ივერი ბუაძე. ერთი თვე მაშორებდა იმას, რომ სამშობლოში დაბრუნებულიყავი უკან. ეს დღე იყო 2017 წლის 6 სექტემბერი. 6 სექტემბერი არის ჩემი დაბადების დღე, მეორე დაბადების დღე. ვიყავი საპატრულო ოცეულის მეთაურად. უნდა ჩამეტარებინა ბაგრამის ბაზის წინ მდებარე ავღანელების ტრაილერების განკუთვნილი პარკინგის ვიზუალური ჩხრეკა. მის შემდგომ უკვე ეს ავღანური ტრაილერები უნდა შესულიყვნენ ბაგრამის ბაზაზე. ერთ-ერთ ტრაილერთან იმალებოდა ეს თვითმკვლელი ავღანელი, ასე ვთქვათ, კამიკაძე. როდესაც მეუახლოვდით, იმ სამალავიდან გამოვიდა და რაღაც გაურკვეველ სიტყვებს იძახდა, ავღანურ სიტყვებს, რაც არ ვიცოდით ჩვენ. პირველი მივიდა, ასე ვთქვათ, ავღანელი თარჯიმანი, ჩემი ორი ჯარისკაცი უკეთებდა მას უსაფრთხოებას. მაგ დროს მე დავინახე რაღაც საეჭო და მივხვდი ის, რომ უკვე აფეთქება ძალიან მალე მოხდებოდა. ასაფეთქებელის საშუალება ჩამონტაჟებული ჰქონდა მოტოციკლეტის ავში. გავიქეცი, დაახლოებით 20-30 მეტრი გავიყავი მოშორებული. ჩავდე, ტერორისტი დაიშალა, ავღანელი თარჯიმანის დაიშალა, იქვე გარდაიცვალა ადგილზე. შემდგომი ტალღა მე მივიღე და დანარჩენი ტალღა განაწილდა, ასე ვთქვათ, ჩემს ორ ჯარისკაცზე. ანუ გამოვიდა ისე, რომ ჩემი სხეულით გადავეფარე ჩემს ჯარისკაცებზე. რომ არა ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემ თავზე აღება ამ ყველაფრის, ისინი არამხოლოდ სმენის დაკარგვით, გამჭოლი ჭრილობებით და ფილტვის თვალის დაკარგვით, არამედ უფრო დიდი ტრაგედია დატრიალდებოდა. თუ ბაზაზე შევიდოდა აღნიშნული თვითმკვლელი, ის უკვე ათეულობით ადამიანს, ასე ვთქვათ, გაანადგურებდა. როდესაც ბენზინის აუზი აფეთქდა, გადამესხა საწვავიც, ცესხლიც გამეკიდა. ამავე დროს თვითმკვლელი ტერორისტი ხომ დაიშალა და მისი ძვლები ჩემს მიმართულებით გამოფრინდა. ჩემს ხეულში მოხვდა და საუბედუროდ აღნიშნულ თვითმკვლელს ჰქონდა 10 დაავადება, რა, მალარიით დაწყებული, ტიფით დამთავრებული და სხვადასხვა დაავადებები, რა, და ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, მე გადმომედო. აფეთქების ტალღამ დამიზიანა მარჯვენა თავის ქალა, ხედველობა დაუკარგე მარჯვენა თვალში, ხელი დამიზიარდა მკლავი და მარჯვენა ქვედა კიდური დამიზიანდა ისე, რომ ამპუტაცია დამჭირდა. გონება დაუკარგე,
ანუ აფეთქების შემდგომ ჩავარდი კომატოსურ მდგომარეობაში. 4 დღის განმავლობაში დამასტაბილურეს და უკვე მეხუთე დღეს გადამაფრინეს გერმანიაში, ქალაქ ლანშტულში, ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში. რეანიმაციის ბლოკიდან გამიყვანენ საოპერაციოში, ოპერაცია ჩატარდებოდა, შემომიყვანენ კვლავ მესამე დღეს საოპერაციოში. იმდენად რთული მდგომარეობა მქონდა, რომ ქირურგიული ჩარევები მეორე მესამე დღეს მესაჭირეებოდა. ჩამიტარდა 53 ოპერაცია. ამავე დროს მესაჭირეებოდა სისხლის გადასმა. იმ შემთხვევაში დავავანცხებდი ამ ინფექციებს, თუ სისხლი გამოიცვლებოდა. ორი თვის განმავლობაში გადავისხი 100 ლიტრი სისხლი. არანაირ პარამეტრებში არ ჩდებოდა, რომ ასე ვთქვათ, კომიდან გამოსულიყავ. მექიმები ამბობდნენ, რომ არანაირად არ აქვს შანსი, ასე ვთქვათ, ივერი ბუაძეს ის გარდაიცვლება. თავდაცვის სამინისტრომ ჩემსმა გადმოაფრინა ლანშტულში, სანამ ასე ვთქვათ, ჩემსმა გარდაიცვლება, ელემენტარული თბილ სხეულს დავადო ხელი, აი ეს უნდა ჩემსმას. ხოლოდ ლოცვა ჰქონდა დარჩენილი ჩემი ოჯახის წევრებს და როდესაც ლოცულობდა, 21 სექტემბერს მოხდა სასწაული, ანუ თვალები დავახამხანა. ამერიკელმა ექიმებმა არ დაიჯერეს, ეს უბრალოდ რაღაცა იბუნებას მოგეჩვენა და რაღაცა არ შეიძლება რომ მოხდეს. 22 სექტემბერს უკვე თითები ავამოცრავი, ანუ ნენელა ვიწყებდი კომიდან გამოსვლას. 6 სექტემბერს დავფეთქდი, 6 ნოემბერს გამოვიხვიცე რა. ფარეთი თოს ამბახია, შუქთან ქრთალი მცივი, დამი შუქში გახვეული სუმად, სიზმარივი. ფიქრო, ავღანეთში ვარ რაღაცა და მეუბნებიან გერმანიაში ხარ, სამხედრო ჰოსპიტალში, რამდენიმე თვე ვიყავი უსენათლოდ რა, ანუ არ შემეძლო არანაირად, აი რაღაცებს ხედავთ, ჩრდილებს, ასე რომ ვთქვათ რა. არ ვიცოდი რომ მარჯვენა ფეხი დაკარგული მქონდა, ვცნობდი რომ ხელები მქონდა, მაგრამ ასე ვთქვათ, თვალი თუ მქონდა დაკარგული, ჯერ კიდევ არ ვიცოდი. ჩემი ექიმები იქ, მკურნალი ექიმები კი ამერიკელები ამბობდნენ, რომ მეხსიერება არ ექნება, მეტყველების უნარი არ ექნება, ვერ გადაადგილდება. მე ეს რო ყველაფერი ასე ვთქვათ გავაცნობიერე, პირველ რიგში აი გაძლიერება დავიწყე ეს შინაგანი რწმენით. შინაგანი რწმენით დავიწყე, უკვე ჩემ თავს ვთხარი, რომ შენ ხარ დიდგორის ველზე, ანუ დიდგორის ველზე იქედან გამომდინარე, უკან ჩასახე, უკან ჩახერგულია ძები, ვერსად ვერ გაიქცევი, ან სიკვდილი, ან სიცოცხლე, და ნენელა დავიწყე როგორც ასეთი რეაბილიტაცია. დღესდღეობით მაქვს მხოლოდ პოსტტრავმული ეპილეფსია რა. ეპილეფსიასაც დავამარცხებ აუცილებლად რა. ხელს ვერ შემიშლის იმაში, რომ ასე ვთქვათ, ცხოვრება გავაგრძელო. სოციალურ ქსელში შემთხვევით წავიკითხე სტატია. მის შესახებ იყო ყველაფერი, სად იყო, როგორ იყო, რა დაემართა, რა ეტაპზე იყო და ისე, და გამიჩნდა სურვილი მიმეწერა და მომეკითხა უბრალოდ. გამოჯანმრთელება ვუსურვე. ვიფიქრე, რომ ერთ-ერთი რიგითი ადამიანი იყო, რომელიც დაინტერესებული იყო უბრალოდ ჩემ შესახებ, რომ გაიგო ყველაფერი. ჩვენი ურთიერთობა მიმოწერაში გადაიზარდა. ამერიკაში გადიოდა მკურნალობას. თეორი ადამიანი იპოვეთ ყოვი ფიქრი. უბრალოდ მინდოდა რომ მისი სახით რაღაცნაირად მდიდარი ყოფილიყავი და აი ამ ძალას პოულობდი რუსუდანში. ყოველ ჯერზე მეუბნებოდი და ვახსენებდი რომ მეთქი რუსუდან მე აუფეთდი ავღანეთში, ეს დაზიანება მივიღე, ეს პრობლემები მაქვს, ჩემი ცხოვრება ძალიან გართულ და უფრო და უფრო რთულდება. არ ვიცი როგორი იქნება მომავალში, რამდენჯერაც ამ ყველაფერს ვეუბნებოდი პირიქით. უფრო და უფრო უჩდებოდა სურვილი, რომ ჩემთან დარჩენილიყო და მოკლედ ჩემს გვერდში ყოფილიყო რა და ანუ ჩემთვის იყო, ანუ ჩვეულებრივი ამბავი, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ დროს დაემართოს მსგავსი რაღაც რეალურ ცხოვრებაში ადამიანს. მე რა? დაახლოებით წელიწად-ნახევარი დასჭირდა ამ ყველაფერს, რომ აი ბოლომდე ასე ვთქვათ გამეცნო, დავრწმუნებულიყავი იმაში, რომ ეს ადამიანი ჩემი მონათესავე სული იყო, მის დაბადების დღეს ხელი ვთხოვენ.
დაბადების დღეს ესეთ საჩუქარი ძალიან ძურფასია. ხო? ხო. ხელი გუშინ მოვაწერეთ 14 თებერვალს, მინდა რომ ასე თქვა ჯვარი დავიწერეთ. ძალიან თბილი. ყურადღებიანი. ჩემი ფიქრი სულ ეს არის ყოველი წამი, ყოველი წუთი არ მშორდება. არ მინელდება ის განცდა. აი სულ პირველი წუთიდან დაწყებული. უფრო ძლიერდება და არ ქრება.